Mogu se almemit me ka prepo Rukur khart Ahali përri të përgjër Ava të ulije Kushin dhe të këtë me përkribar të ramë Ura magalit cu ațlevs, rogur ca axțene, să te oși romaris. Cristes haris și aquanili, coșc și gamo getili, țhraclit ulsit, mihmam, ctomit, axțem, ctomit, chivih de vodit vii. Hoda, mi magalit pira de tra magalit cu ațlevs, da, mis can ravis caulem. Ho, s-a interesat, hai, Zogiert adamian zgonia ro chven zalyan mishnalovani da gadamrcheneli piri qvas iris mamat da me fikrob rom misgan me rats visstavle piradat mis mastan siakhloshi is rom samjer shevkhdi mas da samive jer kitva michteboda rom am kats es katsi satrevia da chven ra zala unda mokts'es Meori este rom, argia, ce mi-o jachis Europei surulis gamo movanat line bauși masta rom vest umre arșemișo sachi anu esegi gamo disis rom matelos magalit rom tu natlu limovi da șentan anstumari vin mezogadat arunda și ușa sachi. Ki zmanebze unda dachte halx anunda chais manota zalean zurpasi Samosoli unda ghețos, rodesat, ghest umrepian, șen, eseti, irebi, romlebiți, traxa, canaue, ben, nahevar, cișul, trax, romlebiți, masonips, mi-i de suli, romelic, gasartop, tamașep, tamașoben, da, pane biarian, pane bi automat, da, eseti, halfi un amigo, ki, magram, ubralo, halfi, arun amigo, mes, bisaule, miscan. Egori, mesame magaliti is rom, romunatlav bausno miag dodam, artno moi kitho da sair dodam, agavno ga intereseptes is socxali, arari socxali, meotre magaliti, sakartvelos tu ucirs, meri ra davikidot, eg mi ar mekheba, mekhom kargat var da datsuli var, tavaria meviqo kargat da zmanebze, მეოთხე ეს მეოთხე იყო და ეხლა მეხუთე მაგალითს ვიტყვი. მეხუთე მაგალითი არის ის რომ ვილოცო ვითომ ხო მოვაჩვენო ხალხს თავი რომ ვითომ ვილოცულობ და შიგნით იქ ცხრაკლიტულს უკან რას ვაკეთებ ღმერთმა იცის კაცის შვილმა არ იცის და ჟი დაცვამაც კი არ იცის რას ვაკეთებ ხო ანუ ესე იგი Ყველაფერი გავს ჩემო მეგობრებო, ძალიან გავს ქრისტეს. Ნუ ქრისტეც მაგას გვასწავლიდა, რომ ესე იგი ზმანებზე უნდა ვიაროთ. გვასწავლიდა იმას, რომ არ უნდა მივაქციოთ ხალხს ყურადღება, გაჭირებულებს საერთოდ დავიკიდოთ. მთავარია ის, რომ ჩვენ გქონდეს ბევრი ფული, მთავარია ის, რომ გავყიდოთ ის, რაც გვაქვს. სხვების უფრო სწორედ ჩვენი არა. Და მოკლედ ერთი სიტყვით ძალიან ბევრ რამეში გავს ქრისტეს რა და იმიტომაც ეტყობა უწმინდესი და არ ქვეს თორე აბა სხვანაირად როგორ გამოვიდოდა ხა მე რა ვინ ვარ საერთოდ მე არ აზროვნება არა მაქვს რომ ეხლა დავაკავშირო ეგენი ერთმანეთს მაგრამ ალბათ როგორც გვეუბნებიან ისე უნდა გავაკეთოთ რა და გამარჯობა ნანა Nu გადაემტერი ამ ხნის ადამიანს მთლად ასეც არ შეიძლება დაფიქრდი არა საჭირო ყოველ დღე ამის შეგონება ყოველას თავისი წილი მოეთხოვება არც პატრიარქი იქნება გამონაკლისი იცი რა არის ნანა ქრისტე მე მასწავლის ესეთ რაღაცას რომ როდესაც უსამართლობას ხედავ ყოველ დღე უნდა ამხილო ყოველ დღე კი არა სანამ არ გაიგებს ყველა მანამდე უნდა ამხილო ის ადამიანი ხო და შენ თუ გაჩომდები ეგ უფრო მოგეთხოვება ვიდრე ის ეხლა მე რასაც ვაკეთებ
ხო, ანუ რო გაუგოთ ერთმანეთს რა, რატომ ვლაპარაკობ ყოველ დღე? ყოველ დღე უნდა ვამხილო, სანამ ის ადამიანი არ მიხვდება, არ მივა იმ ადამიანამდე და არ გაჭრის, რომც არ გაჭრას, იქამდე უნდა ვაფრთხილო. სანამ პირში სული მიდგას, იქამდე უნდა ვამხილო მე. ეს მევალება ქრისტესგან. Და დანარჩენი ეხლა ის ბებერია თუ არ არის ბებერი, იყო ერთ დროს ახალგაზრდა თუ არ იყო ახალგაზრდა და აკეთებდა თავისაქმს თუ არ აკეთებდა თავისაქმს, ეს მე არ მეხება, მე მეხება ის, რაშიც მე დავინახე ის და უშუალოდ შევესწარი უსამართლობას, იმაში ვამხილო. აი ეს მეხება მე. და თუ კი არ გავაკეთებ ამას, შენ სასუფეველში ვერ შემიყვან, ვერ შენ და ვერ სხვა, მე ვალდებული ვარ, რომ ვილაპარაკო. ვალდებული ვარ, ქრისტეს წინაშე ვალდებული ვარ. ის ვთქვა, რაში წხედა უსამართლობას. ხო შევთანხმდით, ხო და ეხა მაგალითად მე მართალი გითხრათ, მაგ ადამიანში თავმდაბლობა ვერსად ვერ დავინახე. აი თავმდაბლობა რა არის ეს? თავმდაბლობა ეს კი არ არის ესეთ მდგომარეობაში ყოფნა. თავ ჩაღუნული და იქ რო აქვს მიმართული. Რა არის ესე? Kleine Psa? Ach, du machst wieder. Psa, dieser mit den Blüten, der Psa mit den Blüten. Warum? Hat lauter gelbe Blätter. Da muss man gießen. Sau, ich muss noch ein paar. Choda, nee, Magalität, ich weiß. Sanam ist Matschukrebs. Ich kann den Unabi sauber. Როცა აღარ შემაწუხებს, ხო? მე აღარ ვისაუბრებ. Და მე გეტყვით თქვენ რა. გამოფხიზლდით. ეგრე არ არის და მოხუცი კაცი და გაუფრთხილდეთ. ხო, არა, არ გაფუჭებულა ზვისე, ნახე? ამაზე მითხრა გაფუჭდაო და მე მგონი არ გაფუჭებულა. ყვავილობს, როგორ უნდა გაფუჭდეს? Uiteli potrebi ako da etqoba shemadgoma movida da khoda megobrebo ar vichi ra tkven ras fikrobt magasan dakavshirebit ese rodamde unda utvinot sanam ar amoxdeba suli ime getqit ro magas ar amoxdeba suli imetom ro magas amoxdeba suli rotsa agar dashirdebat magisi magisi არსებობა რა, მაშინ ამოხდიან სულს. იმიტომ რომ მაგას იმდენი მაგიური შესაძლებლობები არსებობს, რომ გაიხანგრძლიო ცხოვრება, თან მით უმეტეს ხელს უწყობენ ყველა ბავშვებს მაგას ანათლენებენ და მაგის ნიადაგზე იმ ხელასასწაულების მოხდენა შეიძლება. ადამიანს ცხოვრება კი არა, ცხოვრებას გაუხანგრძლიო კი არა. ხო, ნუ სულს იკავებს, ხვდები? მაგისი ძალიან ბევრი საშუალება არსებობს, რომ სული შეაკავო შენს ხორცში. ხო და ეხლა ვინც არახვთისნიერია, მაგას აკეთებს, მიმართავს იმ მაგიურ წესებს და მაგიას მიმართავს საერთოდ, ვინც არაქრისტიანია და ვინც ქრისტიანია, მაგას არ აკეთებს. ვინც ქრისტიანია, ღვთისნებას ენდობა. მაგას ეხლა მე მართალი რო გითხრათ, ხო? აი პირდაპირ ხედავ რომ აშკარად სულს სული უჭირავს კბილებით, აი ესე უჭირავს და არა მარტო კბილებით, არამედ მაგიური ძალებით. ნებისმიერი მაგი დაგიმტკიცებთ მაგას და დაგიდასტურებთ ეხლა რასაც ვამბობ მე. ხო და თუ გინდათ გადაამოწმეთ. კითხეთ. კითხეთ, აბა თუ აკეთებს, თუ მიმართავენ მაგ ხერხებს, რომლებიც პატრიარქს უნარჩუნებენ სულს მაგიური ძალებით. მაგიური ძალებით ვინც სულს ინარჩუნებს, იმან ზუსტად იცის, როდის უნდა გარდაიცვალოს. ხო და აქედან გამომდინარე, თქვენ არ გეგონოთ, რომ ეგ წმინდანი როა, მაგიტომ დიდხანს სოწყობს. ეგრე არ არის, მეგობრებო. წმინდანი როგორ უნდა ამოიცნოთ, იცი? ჯერ მარტო წმინდანი უნდა ამოიცნოთ იმით, რომ შეხედავთ მისგან უნდა მოდიოდეს სინათლე. გასწორებული უნდა იდგეს. ანუ უნდა შეეძლოს თავისი სკილეტის სწორად მართვა. ხო? ანუ გამართულად სწორად ყოფნა უნდა, დგომა უნდა შეეძლოს. მეორე ის, რომ მას რომ შეხედავთ, როგორც ახლა პატრიარქს უყურებ, გული მისკდება სურათებზე. პირი ჩამოვარდნილი კი არ უნდა ქონდეს და დორბლი კი არ უნდა სდიოდეს.
Egiti წმინდანი ღმერთთან დაგვიფაროს, ეგეთებს თქვენ გონიათ რომ შეუშვებენ სასუფეველში? ხო და კიდე გუში რა მინდოდა მე თქვა დამავიწყდა რა სასუფეველში შესვლაზე მონაზვნების დაყოფაზე. ხო, მე რე გამახსენდა და მინდა ეხლა და იმას ვქნა რა ქვია, დავამატო. Ესე იგი, სასუფეველში წარმოიდგინეთ, რომ ჩვენ ახლა აქ ჩვენს სამყაროში ჯერ არ ვართ იმდენად მზად, რომ კაცმა და ქალმა ერთად იცხოვროს ისე, რომ ვნებით არ აღიძვრას. ახლა წარმოიდგინე, შენ სასუფეველში შეგიყვანენ იქ, სადაც კაციც და ქალიც ერთად მუშაობს, სადაც არც ვნებით არიან ახსილი და არც ბოროტი ფიქრებით, ხო? Შენ თუ არ ამ დედამიწაზევე არ ანახე ღმერთს, რომ შენ შეგიძლია ეს და როგორ ანახებ ღმერთს მაგას, როცა შენ გაყოფილი ხარ მონაზვნები ცალკე, დედავები ცალკე, მამავები ცალკე. მეორე ის, რომ ანუ ადამიანს რომ მოგაფიქრდეს ესეთი რაღაცა, რომ აი თქვა ეხლა რა, ვნებას ვებრძვი. Ხო, ვნებას ებრძვიან, თუ ანუ ეშმაკი სად არ არის დამარხულიო და დამალულიო ესე დაწერა ერთმა რა და ეშმაკი დამალული როგორ ყველგან არის, მაგრამ ეგ ხო არ ნიშნავს, რომ შევიკეტოთ სადღაცა იმაში ჯურღმულში და იქიდან აღარ გამოვიდეთ, მაგას ხო არ ნიშნავს. ჩვენ უნდა დავამტკიცოთ, ჩვენი ზუსტად იმ შიში თვალის გასწორებით უნდა დავამტკიცოთ ის, რა შეგვიძლია და რა არა. შენ თუ არ მოგეც ამის საშუალება, როგორ დაამტკიცებ, ანუ როგორ გაიგებ, რომ შენ უკვე განიკურნე იმით, რა ქვია, ვნებისგან განიკურნე, შურისგან განიკურნე, კიდერები არსებობს, ხო, ხორციელი ნაყრობანებისგან განიკურნე, როგორ უნდა გაიგო თუ არ დადექი მის წინაშე. და მე ამას ვამბობ რა, ეს დაყოფა ჩვენ, აი შავები იქით, შავი ქალები იქით, შავი კაცები აქეთ, როგორც არიან ჩაცმული, ხო? ჯერ ეგეთიც ქრისტე შავებში არ დადიოდა, ხო? და ქრისტე არც გლოვობდა და არც გეუბნებოდა რომ ჩაიჭი აუცილებლად ძაძებიო. ქრისტე გეუბნებოდა შენ რა, რომ სულიერი შენ სულზე ისე იმუშავე, რომ მიხვდე ვინ ხარ შენ. ანუ შენ სულზე იმუშავე. ამას არანაირი კავშირი არ აქვს იმას, რომ მე ახლა ჯვარი ჩამოვიკიდო და შავები ჩავიცვა და ახლა მე რქვას მე მონაზონი. ეგ მაგას არ ნიშნავს. რამდენი მეძავი მონაზონი არსებობს, რომელიც შეიძლება ხორციელად არ მეძაობს, მაგრამ სულიერად მეძაობს, ხო? ამას უნდა მიიქცეს ხალხო ყურადღება და მე არ მაინტერესებს ახლა ისინი მეძაობენ თუ არ მეძაობენ. მნიშვნელოვანი არის ის, რომ ჩვენ შევათანხმოთ ერთად დგომა. ამაზე ახლა ვინ უნდა ისრუნოს? მე მაგალითად ეს თემები, რაზეც მე ვსაუბრობ, ეს ეკუთვნის პატრიარქს. პატრიარქმა უნდა ისაუბროს ამ თემებზე. პატრიარქს თუ არ შეუძლია ლაპარაკი და დორბილი ჩამოსდის პირიდან, მაშინ საპატრიარქომ უნდა ისაუბროს. აი მაგალითად, ვინც დგას იქ შიო და ხან მომწავლესვე და ხან ის პატარა ქალოიასავით რო იქცევა. ხო, ქალოიასავით, მე კაცში მამაკაცური ვერაფერი ვერ დავინახე. დგას ისი და რესეც იტყვიან ისი უჭიროს ჯოხი და ჯოხი არის ზა სკეპტრა და რასაც ეტყვიან იმას ლაპარაკობს რა, იყო რა თავს აქნევ. ხო და ან შიო უნდა საუბრობდეს ამ თემებზე, მაგრამ საქმე რა შეიძლება იცით მეგობრებო, ჩვენ ვართ მონობაში, მიჩვეული მონობას, როგორც შეგვაჩვიეს ისე მიუყვებით ცხოვრებას და საერთოდ პრეტენზია არ უჩდება ადამიანს, რომელიც უკვე დამონებულია. არც კრიტიკული შეხედვა არ უჩდება ადამიანს, რომელიც უკვე დამონებულია. ის ან ფულის მამონაა, ან მამონას მონაა, ან არის გაბეჭავებული საწყალი ადამიანი, რომელსაც არაფრის ძალა აღარ შესწევს და ან არის კიდე გონება ჩამორჩენილი, რომელიც ვერ აზროვნებს უბრალოდ, როგორც ამბობენ ხოლმე, მაგდენისაც შემიძლია, სად შემიძლია, მაგდენის კითხვა სად შემიძლია. ამიტომ მამაო, რასაც მეტყვის, იმას ვაკეთებო რა და ეხა ერის მამა რო არ ფიქრობს ამ საკითხებზე, ეგ კარგად ვიცით, აგერ რამდენი წელია პატრიარქია, რამდენი წელია გავიდა იმ მას მერე, რაც პატრიარქად დადგა და ვნახოთ რა შეიცვალა.
საქართველოს ეკლესიები სავაჭრო სახლებად გადაიქცა. საქართველოს მოსახლეობა გაიქცა საქართველოდან. საქართველოს ეკლესია საგინებლად გახადა და არაერთი ჩემს გარდა კიდევ 10000 სხვა არის 100000 რომელიც ეკლესიებს ეზიზღებათ ეკლესიები. შეაზიზღა ეკლესიები მოსახლეობას. ქრისტე შეაზიზღა ხალხს, იმიტომ რომ მე ძალიან ბევრი გავიცანი, რომელსაც არასწორი ინფორმაცია ქონდა ქრისტეზე და სწორედ მაგიტომ რომ ხალხი ესე დამონებული და დაბელენჩვერებული დადის ეკლესიაში და აზრი არ არის რო კითხო რაღაცა სულიერებაზე, რო კითხო სულიერ საკითხში, რა ამას ქრისტე როგორ უდგება, ვერ გაგცემს პასუხს, იმიტომ რომ გაგცემს ერთ პასუხს. მე სახარებას არ ვკითხულობ, იმიტომ რომ არ ვიცი, შემეშინია შეცდომით არ გავიგო, ხო? მეორე, ჩემი მამაო მაგ თემებზე არ ლაპარაკობს. კაი, გავანებოთ თავი. ეს ოთხი საკითხი ხო ჩამოთვალე, რომ ქრისტე შეაზიზღა ხალხს, ეკლესია შეაზიზღა ხალხს, საქართველოს მოსახლეობა გააქცია გარეთ და ეკლესიები გადააქცია სავაჭრო სახლებად. მეხუთე ძალიან მნიშვნელოვანი თემა არის. ესე იგი, ყველა ეკლესია რაც არსებობს, ახლა აქტუალური თემა არის, რაც არსებობს ხო უკანონოდ დაიმკვიდრა და თავის მფლობელობაში შეიყვანა საპატრიარქომ, ხო? არა მარტო ეკლესიები, მიწაწყლები, მის ნათესავებს და იმეებს გადაუფორმა, ბიძაშვილებს და ძმებს და დებს, მიწები და შეისყიდა ჰექტრობით მიწები. და მე უბრალოდ მიკვირს და თქვენი გამკვირვებია, ვინც წმინდანად აღიქვავს ესეთ ადამიანს, რომელმაც აი ეს სულ ცოტა ოთხი საკი კარგი, ეს მეხუთე შეიძლება სახელმწიფოს ვალდებულებაა რომ დაიცვას, მაგრამ ვერ იცავს. კაი, გავანებოთ. ეს ოთხი საკითხი, რომელიც ხალხო ეკლესიაში შეაზიზღა, ქრისტეო შეაზიზღა, ანუ თქვენ ამბობთ რომ ხალხი მოიზიდა ეკლესიაში, არ იყო მანამდე, არ დადიოდა ხალხი ეკლესიაში. ეკლესიაში შეიძლება ხალხი არ დადიოდა, მაგრამ უფრო მეტად რწმენაში იყო ვიდრე დღეს არის ხალხი. დღეს რას შვებიან, იცი, ხალხი ეკლესიაში დადის იმის გამო, რომ ტრენდულია. დღეს დავუშვი შეცდომა, უფრო სწორედ დღეს დავუშვებ ცოდვას და ხვალ მოვინანიებ მერე რა. ხალხი როგორ იყო, იცი, ადრე მეგობრებო? ხალხი რომ ცოდვას ჩაიდენდა, ის იმას ნამუსი აწუხებდა. დღეს ნამუსიც აღარ აწუხებს, იცით რატომ? მამაოსთან მივა და მამაო წაუკითხავს ლოცვას და მერე რა. კიდე ჩაიდენს, კიდე წავა იმეძავებს, კიდე წავა იპარავს, კიდე წავა გაჭორავს, კიდე წავა მოიპარავს. რა ვიცი, ყველაფერს, ყველაფერი ადვილად. ეხა საპატრიარქოს გვერდზე რომ საროსკიპი არის გახსნილი, საპატრიარქოს გვერდზე რომ კაზინო არის გახსნილი, მაღაზე უბრალოდ სასაცილო, აი ჩემთვის არის ეს წარმოუდგენელი სასაცილო, აი იმიტომ რომ სად რომელ ქვეყანაში წმინდა პატრიარქი ყავს, ცოცხალი წმინდანიო, ხო იძახიან? წმინდა პატრიარქი თუ ყავს იმ სახელმწიფოს, მის საპატრიარქოს გვერდზე არ იქნება კაზინო გახსნილი და არც საროსკიპი იარსებებს იმ ქვეყანაში და არც რა ქვია მაგას, კორუფცია იარსებებს. იცით რატომ, მეგობრებო? ძლიერი იქნება და იმიტომ. და ეს სახელმწიფო, აი ჩვენი სახელმწიფო ხა რაშიც არის და ჩვენი აი ჭმინდეს და უნეტარესი რო ყავს, ცოცხალი პატრიარქი რო დადის და სურათები რო ჩამოაკიდინეს ხალხს მაგისი და ისენი რა ქვია, სადღეგრძელოებში ჩააკვეტეს ყველგან. აი ეგეთი წმინდანი პატრიარქი, თქვენ საზოგადოებას ვინც წმინდანად აღიქვას, ეგ არის უბრალოდ სატანის მსახურება, რომ გონიეთ თავს იტყუეთ, თავს იბრმავებთ, რომ ვითომ წმინდა სიწმინდეში ხართ და ვაი რაღა მეტი თქვენ გადარჩებით და სხვები არა. და აი ეგ არის უბრალოდ სიბრმავე და სიბეწე, რომელიც საქართველოში ესე კარგად დანერგა მაგ თქვენმა უწმინდესმა და ბრჭყალებში უნეტარესმა ცხრაკრიტულში ჩაკეტილმა გაზმანულმა მიღძოებულმა კაცმა. თქვენ რა სიტყვით? ნანა, ერთი იცი რა მაინტერესებს ნანას მინდა რა ვკითხო რა. ნუ გადაემტერე ამ ხნის ადამიანს. მე გადავემტერე ნანა? მე გადავემტერე თუ თვითონ გადამემტერა? ანუ საინტერესო რაღაცაა რა, ანუ მე რომ იმ სიმართლეს ვამბობ, ესე იგი მტერი ვარ? მტერი კი არ ვარ, მე ვამბობ სიმართლეს, მეგობრებო, და რაც სიმართლე ის მტრობა არ არის. გიხაროდენო სიმართლეს პირში გეუბნებიან და გიხაროდენო სიმართლით გამხელენ და არა ის რომ დაიმალო და გაექცი ამ სიმართლეს, რომელიც ძნელად ასატანი და მოსასმენია.
კი, ნამდვილად. ხო და პრინციპში ჩემი სათქველი უკვე ვთქვი, თქვენ შეგიძლიათ გადაწყვიტოთ რომ ვინ ანუ ბევრი გონსმოსული ადამიანი არის და ბევრმა იცის რომ ეს აბსოლუტურად სისულელია რაც ხდება დღეს საქართველოში, რომ პირში გამოვლებულ რას გავსო, რას ამბობენ ხოლმე. თაფლს. კამბეც რომ მოგცემ და რომ მოგატყუებენ, რომ ეხლა ეს აი თუ რო დაგპირდებიან, ახლა ამას თუ გააკეთებ, კამბეც გიყიდი. აი ეგრე არის ჩვენი საპატრიარქო რა. აბა ეხლა ჩვენ თუ ჩემი წევრი გახდები, სასუფეველში მოხდები. ხო და ეს ხალხი თუ რა კარგია და ეს პატარა ბავშვები ვით ყუდებიან, მაგრამ მე რა მიგვის იცი ხალხო? აი რატო ხართ ეგეთი გონება დაბინდული ხალხი? მაინტერესებს რა. ძალიან მაინტერესებს რატომ ვერ ხედავთ იმას, რაც ვინც ნამდვილად არის პატრიარქი. ხო, მაგიურ ძალებს რომ მიმართავენ, გასაგებია, რომ გონებას უბნელებენ ხალხს და ვინც ჩარჩოდან გასულია, მას არ ეხება ეს მაგიურობა და ეტყობა ის ხალხი, ვინც ჩარჩოდან გასულია, მაგიტომაც ხდება ამ ყველაფერს და ხმამაღლა იმ ხალხის ის ხალხი, ვინც ჩარჩოდან ჯერ არ გასულა და ჯერ ვერ გასულა და უჭირს გასვლა და ვინც მაგიური ძალების ზემოქმედების ქვეშ არის, ანუ მათი მაგიური ძალების ზემოქმედების ქვეშ არის, მათ სჭირდებათ, ესე იგი, ჩვენი დახმარება, რომ ჩვენ ვუთხრათ ეს ყოველ შევახსენოთ ყოველ ჯერზე, რომ გამოფხიზლდი ჟამია, დროა, უკვე მოვიდა ის დრო, რომ უნდა გამოფხიზლდეს ყველა. თუ არ გამოფხიზლდები, იცი რა მოგივა? მოგივა ის, რომ როდესაც მიხვალ წარსდგები სასუფევლის წინაშე და ეტყვი, რომ აი მე ლოცულობდი, აი ამ საპატრიარქოს წევრი ვიყავი, შენ დაგისვამენ კითხვას, რომელი საპატრიარქოს წევრი იყავი, რომელიც ქრისტეს გმობს, რომელიც ქრისტეს არ უსმენს, რომელიც ქრისტეს თავზია, თავდაყირა აყენებს და შენ გონია, რომ ქრისტეზე საუბრობს და ქრისტეს სიტყვებს საუბრობს. აი კითხავენ რა, შენ, აი შენ უშუალოდ შენ რა გამოიკვლე იმისთვის, რომ დაადგინო არის თუ არა ეს მტყუარი თუ მართალი? აი მაგალითად კითხავენ, ლევან პეტრიაშვილი რო საუბრობდა, ის იმათ ჩვენ ვასაუბრებდით, რატომ არ გამოიკვლია რა საუბრობდა? თამარ გეფარტი რომ მივიდა პატრიარქთან თავისი შვილი თურთ და ოჯახი თურთ და არ შეუშვეს, ამ საკითხს რატო არ მიაქცია ყურადღება? თქვენ რა პასუხს გასცემთ? მაინტერესებს. ჩემი ძმას ავით, რომ მტერი არისო ის საპატრიარქოსიო? საპატრიარქოს წერს ვინჩივის, შენ იქ რა მოხდა, სიტუაცია რა მოხდა? იქ მოხდა სამართლიანობა? ეს უნდა გამოარკვიო ადამიანო. იქ რა მოხდა? აი სამართლიანად რომელი მოიქცა? ეს უნდა გამოარკვიო. ქრისტიე ღვთისმიერად რომელი მოიქცა? ეს უნდა გამოარკვიო და არა ის, რომ საპატრიარქოს მტერი არისო. საპატრიარქოს მტერი რო არის, რა, საიდან დაასკვენი რომ მტერი ვარ? აი საიდან დაასკვენი რომ ეს საპატრიარქოს მტერი ვარ? ხო, ჯერ ეგ ერთიც და მეორეც ერთიც, ქრისტეს მტრები არ ყავს საერთოდ, რო იცოდეთ რა. ეშმაკის გარდა ქრისტეს მტერი არ ყავს და შენ თუ ადამიანში მტერს ხედავ, ესე იგი შენ სატანის მსახური ხარ. და შენ თუ, ანუ საპატრიარქო თუ ამბობს და შენც იმას იჯერებ, რომ საპატრიარქოს მტრები ყავს, მაშინ შენ კარგად გაატყუებს ის საპატრიარქო და ვერც გაგიგია რას ნიშნავს ქრისტე. ხო და თან როგორი რაღაცა იცი? არ ამბობთ იმიტომ, რომ გეშინიათ რამე არ დაგიზიანონ საპატრიარქოს წევრებმა. თუნდაც ეხლა რო გააჩუმეს ის მღდე არქიმანდრიტი, ეკლესია უკანონოდ გადაიფორმეს თავის თავზე, იმერ წაგლიჯეს პიროვნებებს ეს ეკლესია და მერე ეს მღდელი, რომელმაც პრეტენზია გამოთქვა, საჯაროდ ბოდიში მოახდევინეს და ამ საწყალმა მღდელმაც კიდე იმის შნო არ ქონდა და იმის ძალა არ მისცა ეტყობა ღმერთმა, რომ
თავის პოზიციაზე დამდგარიყო, თავის პოზიციაზე კი არა, ქრისტიანულ ჭეშმარიტ პოზიციაზე დამდგარიყო ბოლომდე და არ გაიყიდა კვლავ თავისი თავი და ხელი არ მოეწერა იმისათვის, რომ ხო, აი ოღონდაც საპატრიარქოში დამტოვეთ და მე მოვაწერ იმაზე ხელს, რომ ეს არ უნდა გასულიყო გარეთ. რა არ უნდა გასულიყო? ხალხმა არ უნდა გაიგოს, რა უსამართლობას აკეთებს საპატრიარქო, ის რომ ეკლესიების წაგლეჯვაზე არის. ეგეთი მოხდა ჩვენთან სოფელში ზუსტად. ლუთერანული ეკლესიის ნახევარი თვითონ ადგა საპატრიარქო და გადაიფორმა თავის თავზე, თუმცა არ ეკუთვნოდა მას აბსოლუტურად, არც ნახევარ მისი არც აშენებული არ იყო და არაფერ ეს ეკუთვნოდა გერმანულ საზოგადოებას, რომლებმაც ააშენეს და დადგეს აქ და ან სახელმწიფოს ეკუთვნოდა, მაგრამ ადგა ეს საპატრიარქო და ნახევარი თავისე გადაიფორმა. არც არავის არ კითხა, არც ხალხს და არც სახელმწიფოს, უბრალოდ ადგა და გააკეთა. ესე იგი მაგარი ტიპები არიან, ნუ ეგეთი რაღაც ის გაკეთება შეუძლია და არც არავინ არ კითხავთ მაგათ, ხო? ანუ ის რომ თქვათ სახელმწიფო მოკითხოს, რომ ეს რატო გააკეთე, არავინ არ აკეთებს მაგას. იცით რატო, მეგობრებო? ქურდებით და ყაჩაღებით არის სავსე ეკლესია. ხო და ქურდებით და ყაჩაღებით სავსე რომ არის, ამიტომ ხალხს ეშინია და არ ლაპარაკობს. და ვინც ლაპარაკობს, მეგობრებო, ის ცოტა უცნაურად ჟღერს, იმიტომ რომ ის ლაპარაკობს და ესეთი სოკოსავით არის, უცნაური სოკოსავით არის ამოსული, რომელიც ვეღარ მოსპეს რა, ეს სოკო ვერაც ერთ მხარემ ვერც ჯადომ და ვერც მაგიამ ვეღარ უშველათ, რომ ესენი გაჩერდნენ. და იცით რატო, მეგობრებო? ეს ღვთის ნებით არის და ღვთის დაშვებით, რომ ვერავინ ვერაფერს ვერ უშვება იმ მარტორქას, უბრალოდ ერთრქიან ცხვარს. ცხვარს, რომელიც ერთი რქა აქვს, ენოქის წიგნის თანახმად, იმას ვერავინ ვერაფერს ვერ უშვება. იცით რატო, მეგობრებო? იმიტომ, რომ მას აქვს უშუალოდ ზეციდან მფარველობა. უშუალოდ ზეციდან მფარველობა ვისაც აქვს, იმას ერთი ღერითმა არ ჩამოუვარდება უფლის ნების გარეშე და უფლის ნების გარეშე ვერავინ, ვერცერთი მაგი, ვერცერთი სატანა და ვერცერთი ეშმაკის მიმდევარი ესეთ ადამიანებს ვერაფერს ვერ მოსწევს, იმიტომ რომ ისინი არიან ღვთის ხალხი. ჩვენ ვართ ღვთის ხალხი, მეგობრებო, რა? და თქვენ თუ გონიათ, რომ სხვანაირად არის, ძალიან შემწდარ ხართ. თქვენ ვერ აანალიზებთ იმ საკითხს, რაც ხდება საქართველოში, ვერ აანალიზებთ ადეკვატურად, იმიტომ რომ აშკარად თავზე გემხობათ საქართველო და თქვენ მაინც გონიათ, რომ პატრიარქი არის წმინდანი. აშკარად თავზე გემხობათ ეკლესია და თქვენ მაინც გონიათ, რომ საქართველოს პატრიარქი არის უწმინდეს და უნეტარესი. აშკარად თავზე გემხობათ ყველანაირი, აბსოლუტურად, რაც კი ზიშაღაით, რა ქვია მაგას ქართულად, გამახსენეთ, დაცვა, რაც კი გააქვს, რაც კი ქონდათ აქამდე საქართველოში ღვთისგან, თავზე გემხობათ. და იცით რა არის, მეგობრებო? ის რომ პატრიარქი ადგა და თქვენ ყოველ ჯერზე გაშინებთ, რომ ბოლო ჯამია და მოიმზადეთ, თვითონ რატო არ ემზადება, ამას არ კითხულობთ? თუ გონიათ, რომ ძალიან წმინდანად არის, წმინდანად ცხოვრობ, აი მე გეტყვით, ძალიან წმინდანად რო ეცხოვრა მაგას და წმინდანი რო ყოფილიყო, მე თუ მაშინ არ შემიშვა და ვთქვათ არ ქონდა იმის საშუალება, რომ შევეშვი ან ცუდად იყო, ან რაც იგასდიოდა, რა ვიცი, რაღაცა ათასგვარი რაღაც შეიძლება იყოს, ხო? დღემდე ამდენ შვიდი და დღემდე მას ხმა მისდის, იმიტომ რომ საპატრიარქო კი არა და მთელი საერო პიროვნებები, საეკლესიო პიროვნებები მისმენენ და უსმენენ ჩემს ლაიფებს. მისდის მას ეს ხმა და ჭკუაზე არ არიან, არიციან როგორ მომიშორონ თავიდან და არიციან რა ილოცონ ისეთი, რომ რა შემილოცონ, რომ გავჩუმდე. მაგრამ რო არ ჩერდები, მეგობრებო, ხო? დღემდე რას იზავდა იცი პატრიარქი? ადგებოდა და პასუხს მაინც გამცემდა. ან ლევან პეტრიაშვილს დაუკავშირდებოდა და ეტყოდა, ლევან, შენ საინტერესო შენიშნები გაქვს შეტანილი ამ სახარებაში, ახალ აღთქმაში, აბა მოდი გვითხარი რა ხდება, რა, საიდან გამოიწიე, როგორ გამოიწიე. არა, მეგობრებო, იცით რატო არაკეთებს? რა შეჭირდება? კარგად არის და თვითონ ხო კარგად არის. ხო და წმინდანი რას იზავდა იცი? აი ესეთ ხალხს დაუწყებდა ძებნას, როგორც მე ვარ, როგორც ლევანია და როგორც ლევანის ნაირებია. ბერ ნიკოლოზს კი არ გამოაგდებდა და იქ ამყოფებდა იმაში, რა ქვია,
რომელიღაცა სართულ ადიეზის რომელიღაცა სართულზე. არამედ თავისთან დაიტოვებდა და მოუვლიდა და კითხავდა: აბა, რატომ არ გინდოდა დაგელია ეს წვენი? სტაფილოს გამოწვილული წვენი რო არ დალიე? რატომ არ დალიე? სტაფილოს გამოწვილული, ჩემი გამოწვილული წვენი რატო არ დალიე? შეუზრდელო შენა. საპატრიარქოში არ გესაქმება შენ არაფერი. იმიტომ რომ ჩემი გამოწვილული წვენი არ დალიე, არ დამემორჩილე. ხვდებით რაშია საქმე? ხო ხვდებით არა? ჯერ ეგეთი წმინდანი ადამიანი რატო უნდა დააძალო, ან რაღაცა დალიოს, ან არ დალიოს, ან ჭამოს, ან არ ჭამოს? შენ ვინაგდი ხარ, ვინ ხარო მეორე ადამიანს დააძალო, რა უნდა გააკეთოს იმან? აი, ვინ შენ თავი მართლა წმინდანი გონია, რომ ღმერთი გონია, ესე იგი, რომ შენ, ესე იგი, შენ ახან სტაფილოს წვენს გამოწურავ და ის მეორე არ დალევს? უხ, ურჩობაშია. წარმოიდგინეთ, რამხელა ამ პარტავნებაში არის ტიპი. წარმოგიდგენიათ, მე კიდე ვიცი მაგას რა შეს დაუკმაყოფილებლობა რო შეს მაგ სატანას, სატანის მსახურია რა, პირდაპირ სატანის მსახურია, რომელიც ბავშვების მკვლელობაში, რიტუალებში იღებს მონაწილეობას და ეკუმენური გაერთიანების უფროსად დანიშნეს. ეკუმენური გაერთიანების 5 წელი იყო ეკუმენური გაერთიანების უფროსი, ანუ სატანის კრებულის უფროსად იყო ჩვენი ეგრეთ წოდებულად უწმინდეს და უნეტარესი ილია მეორე. სოფლიო ეკუმენური კრების თავმჯდომარედ დანიშნეს და თქვენ გინდათ მოინანი რა, მოინანია რა და საათ ვისთან? ეთყობა რამე რომ მოინანია? აბა შეხედეთ კარგად და დააკვირდით მოინანია თუ არა. არ ვიცი, ესეთი ბრმა ხალხი მე ნაკლებად მინახავს. ნებისმიერ, რა ვიცი, რომელი ქვეყნის წარმომადგენელი არ გამიცნია, მაგრამ საქართველოში რომ ხალხი ან დაშინებულია, ან ბრმა, ან მოდუნებულია, ისე რომ დამონებულია და არ იცის, უბრალოდ მონამხო არ იცის, როგორ მოსე რო არ ყოლოდათ მონები ვერ გაიგებდნენ, გზას ვერ გააგნებდნენ რა და ამიტომ მონამ არ იცის როგორ წავიდეს წინ და ის ვინც თქვათ ლიდერია და იცის რომ როგორ წავიდე, იმის ეშინიათ და იმიტომ ეშინიათ რომ ეს დატლუებული და დადებილებული ხართ ეს ხალხი რომ აგერუზით უწმინდეს და უნეტარესი თურმე და ესე იგი ჭკუაზე არ არის ჩვენი სახელმწიფო რომ მსოფლიო პატრიარქები მას შენატრიან. მას კი არ შენატრიან ანტიქრისტე გიზით შვილო და მსოფლიო პატრიარქები რომ ანტიქრისტეს ტრაქს ულოკავენ, ეგ არ იცით? ხო და გაიგეთ. კი არ შენატრიან და კი არ სათნოებაში კი არ არიან. მათ ევალებათ რომ ეგრე იყვნენ. აუ, რა მაგარი რაღაც და ხატე დედიკო. ყაჩა, ყაჩა. კიდე დახატა? ხო, კაი. მე მგონი არ გავჩერდები მე დღეს. აი, ახლა დამხატავ ჩემო ბავშვმა. აი, ესეთი ქაოსია საქართველოში. აი, ესეთი ქაოსი. ხო. კიდე რაზე იყო ხო? რატო ის ტუმნი პატრიარქს? ეხლა ზოგს ეგონება რომ მე ჩახოული მაგ პატრიარქს. ბიჭო, ჩახოული ექნება ადამიანს იმაში, რაც მოხდა უსამართლობა და ჯერ არ გარკვეულა და სანამ არ გაირკვევა ეს უსამართლობა, იქამდე ექნება ადამიანს. მართებულიც არის რომ ეს ჩახოული ქონდეს, იმიტომ რომ აბა ეხლა თუ არ ქონდა ჩახოული და მიატოვა და შუაგზაში მიატოვა საქმე, ეგრე არ გამოვა მეგობრებო. შუაგზაში მიტოვებული საქმე ნამდვილად არ გამოვა. შეიძლება მე ხანდახან შესვენებას ვიღებ ხოლმე და დიდი ხანი არ საუბრობ, მაგრამ ამ საქმეს მაინც მივიყვან ბოლომდე. მე კი არა, ღმერთი მიიყვანს ამას ბოლომდე და ნახავთ აღდგომამდე ბევრი რამე მოხდება. ეხლა მე წავედი და დანარჩენი ფიქრი თქვენ გააგრძელეთ. თუმცა ვიცი რომ თქვენ გეშინიათ და არც სტატუსებს წერთ, არც კომენტარებს წერთ, არც ავრცელებთ ამ ვიდეოს, ანუ არ აშეარებთ ამ ვიდეოს. ვიცი რომ გეშინიათ და შიში არის ჩვენი
ჩვენი არა, ჩემი არა, მაგრამ შიში არის თქვენი მართველი ჯერჯერობით, მაგრამ ესეც მოგვარდება, მეგობრებო, ჩვენ გამოვალთ შიშიდან, ჩვენ შევძლებთ იმათ, რომ თქვენ შიშებიდან გამოგიყვანოთ და აბსოლუტურად შიშებზე მართველობა თქვენ კონდეს და არა შიშს კონდეს თქვენი მართველობა და ამიტომ ვფიქრობ, რომ ყველაფერი კარგად არის, ის რაც ხდება, ესე უნდა მოხდეს. ეს არის ისევე როგორც ჩვენი გამოცდა, ისევე თქვენი გამოცდა. ჩვენ საერთოდ ადამიანები, რომლებმაც ღმერთმა მოგვავლინა იმისათვის, რომ ქაოსი დავარეგულიროთ, ხომ? ანუ ქაოს მოვერიოთ. ქაოსი ხომ იცით ვინ არის? ქაოსიც ეს ერთ-ერთი ღმერთი არის, დემონური ღმერთი, რომელიც დედამიწაზე მართველობს და ქაოსი რომ დავარეგულიროთ, ამისათვის საჭირო იყო მოსულიყვნენ ისეთი ადამიანები, რომლებიც სინათლეს შემოიტანდნენ. სინათლე კიდე იმას შემოაქვს, ვინც ქაოსს ხედავს და იცის როგორ უნდა მოაგვაროს ის ქაოსი და როგორ უნდა მოერიოს იმ ქაოსი. მოერიოს არა, დაალაგოს ის ქაოსი. ასე რომ ადამიანები, რომლებსაც სიმართლე შემოაქვს, რა თქმა უნდა ჯერ თავიდან უცნაურები არიან, მაგრამ ესეთი ადამიანები ყოველთვის აღწევენ თავის მისიას, ანუ ასრულებენ თავის მისიას, იმიტომ რომ ზემოდან აქვთ მათ მფარველობა და არ გეგონოთ, რომ მე ვინმე აქ დედამიწისეული ვინმე მიცავს, არამედ ჩემი დაცვა ხდება უშუალოდ ზეციდან, იმიტომ რომ მე არავის იმედზე არ დამიწყია ლაპარაკი, მე მხოლოდ და მხოლოდ ქრისტეს იმედითაც არა, ვერ ვიტყვი იმედით. ქრისტეში როცა გაერთიანდები, მაშინ იცი, რომ დაცული ხარ რა და საერთოდ არაფრის არ უნდა გეშინოდეს. თავი რომ მოგაჭრა, რაც იმის არ უნდა გეშინოდეს. ჯვარცმაზე მიდიხარ რა. აი კიდე მეორე ქაოსი მოიტანა. ნახე რა მაგარი რაღაც ამიხატა ჩემმა ბიჭმა. აი უსასრულობა აგრვიანი დაუხატავს. ვაუ, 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 ვაუ. დედიკო, კიდე რა, ეს რა არის, თვალები? ხო. ვაუ, ესენი? აი წრეები. ხა. აх, რა კარგი ბიჭი ხარ. აი. აბა თვალებს თუ დაინახავთ. მე დავინახე აი მაგარის. აი თვალები. 1 2. აგაც 1 2. ეს უსასრულობა. წრეში ჩასმული. აუ, რა მაგარი. ძალიან მაგარი ნახატია, დედიკო. ხა, აიქსა კიდე დახატავს. ხო, და წავიდე? თუ დავრჩე თქვენთან, აბა რა სიტყვით. გელოდებით კომენტარებში. წავედი, წავედი, თორე საქმეს უნდა მივხედო. აბა გემშვიდობებით, იფიქრეთ, ვიცი რომ გეშინიათ და ვიცი რომ ეს შიშიც მალე გაივლის, იმიტომ რომ ყველაფერი სინათლე მოიცავს ყველაფერს მალე და როდესაც სინათლე იცავს სიბნელეს, ამ შემთხვევაში დაფარული აღარაფერი რჩება. ამიტომ ვიცი რომ შიშიც მალე გადავა, ქაოსიც მალე გადავა და ჩვენ ქრისტეში გავერთიანდებით ყველა. აბა გემშვიდობებით, გისურვებთ ბედნიერ დღეს.